შაბათს 22 საათსა და 30 წუთზე. აქ რა გინდა? ვაიმე, როგორი გაზაფხული ზაფხულის კოლექცია ხარ შენ თვითონ პირადად. ძალიან ლამაზად გამოიყურები. დაგალაგე მაგ დამპალ მსუქან გულზე ია ვარდი ყაყაჩო ენძელ აი ესე ყველა. ესეთი კარგი ადამიანი ხარ, ჩემი მძახალი და ესე მთელი ცხოვრება წინ გვაქვს და ერთად უნდა ვიყოთ. თა როგორი ქალი ხარ, ელეგანტური, მაღალი. ჩემი საყვარელი რძალუკაც რო დაგვსგავსებოდა სიმაღლეში. ეტყობა გენეტიკაში გყავდათ ვიღაცა წინაპრებში დაგვაჯული, ხო? ცოტა ხნით ყურები დაფრინჭე რა ჩემო მარმალადო. შენ ზერელედ ჩაკბედში რო ალუჩავ შენა. იცოდე, აი მაგ თავს მოგაძრობ, 3 ლიტრიან ბანკაში მოვხუფავ, მერე ლობიოს გავაკეთებ, ჭატს გამოვაცხობ, მერე ამ ბანკას გავხსნი და მივაყოლებ. გაიგე რასაც გეუბნები ქალო? გაიგე? ეს არის ჩვენი ყოველდღიური გადაცემა 4:15 წუთი ლიკუნა ბირთველიშვილთან ერთად და მე მისი ახალი წამყვანი ციაკო ფიფია გახლავართ. როცა ქუჩაში მიდიხარ ღამით და რესტორანში გაძეხი ჭამით, თუ აგეკიდა ვიღაცა ბაცანა, ოდნავ იხრები და კუჭში თქაცანა! პროდიუსერი, თქაცანა! ა რეიტინგი, კარგი. მურდობას რომ მივიყე ხელი, ვიპარავდი, მერე საიუველირო მაღაზია გავიტარე და დამიჭირეს. გეგუთის ციხეში ვიყავი რა, რო გამოვედი, მაინც სულ მამძლიათ ოქროს ბირჟა გავიტარე. 8 წელი მომცეს და რუსთავში კაცების კოლონიაში მიკრეს თავი. საშა გინდა დამღი ძმაო არ არჩიე ჭრამალი. ჩაოს პადოსკაზე მყავსა დისკი დედალ-მამალი. თუ აქამდე არ ყოლია ახლა უკვე გვიანია. ბევრია პიროვნება იმენა ადამიანია. ვადრებ წამებს უყველგან ქორწილი თუ დღეობა ბევრია მაქანა მერსედესი მზეობა. შაბათს 22 საათსა და 30 წუთზე. ახალი შაბათის შოუ TV პირველზე. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. ნაკეთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45.